კი, ვაპირებ. არის თუ არა უსაფრთხო გარემო? ჩემი აზრით თუ კი დავიცავთ იმ პირობებს, რომელსაც სახელმწიფო გვაძლევს, საოცრებლად უსაფრთხო გარემო იქნება დასასვენებლად. და ამ საქართველოსშიც მოწოდებაც ესეთია, რომ საქართველოსში დავისვენოთ. ფიქრობ, რომ ძალიან კარგია, რომ უფრო კარგად შევიცნოთ ჩვენი ქვეყანა და დავხარჯოთ ფული საქართველოს ეკონომიკის გასაზრიერებლად. მაგის რო არა გვაქვს. რავი, მე არ მჯერავს ვირუსების და რავი, ჩვეულებრივად წავალზღვაზე დავისვენებ, რავი. ჯერჯერობით არ სადარვაპირებ დასვენებას. ჩემი სამსახურიდან გამომდინარე, არა მაქვს იმის საშუალება, რომ დავისვენო. ახერხებენ იმის შექმნას, იმ პირობების შექმნას, რომ ანუ ჩამოვიდნენ და დაისვენონ. აუ ისე ხა ჩვენ რას გავაკეთებთ ეგ არის თავარი როგორ მოექცევით ამ სიტუაციას უსაფრთხო გარემო ალბათ თვათ 100%-ით ვერა მაქსიმალურად ვცდილობს ალბათ ჩვენი სახელმწიფო რომ უსაფრთხო გარემო შევიქმნას მაგრამ დიდი ალბათობით არ ამგონია გამოვიდეს რასაც ვცდილობს ის უსაფრთხო გარემო ნაღდათ არ აგვარ წინ დამასვენებ ჯოხი უყავიათ ხელში მირწავენ იმუშავე ჩქარაო რავი გეგმავდი მარა ვერ ამგონია მოახერხო ხშირ შემთხვევაში არა, იმიტომ რომ უკვე ძალიან მოიყარეს თავი ხალხმა და ცოტა რიყოს მეშინია.